დილამში დობისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს კვირის პირველი დღეა და მინდა შემოგთავაზოთ მთელი კვირის პროგნოზი. თქვენ წინაშია თქვენთვის ნაცნობი ოშოძენ ტარო. ვნახოთ აბა ოშოძენ ტაროს თქვენთვის რა პროგნოზი აქვს, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. ისე მივეჩვია ჩემს ბეჭდებს, რომ ამათ გარეშე არ შემიძლია დაროს გაშლა. ესე მაშასე, ესე იგი თქვენ წინაშია ოშოძენ ტარო და გთავაზობთ მთელი კვირის პროგნოზს. მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ აბა თქვენს პირად ცხოვრებაში რა სიახლეები გელოდებათ. აბა ვნახოთ მთელი კვირის მანძილზე. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს და ვინც ნახავს აი ამ ვიდეოს, აი ამ დასათაურებით, ან ვინც ეხლა მიყურებთ, მათზე რეზონირდება ღმერთმა ქნას, რომ ყველაფერი პოზიტიური ინფორმაცია მივიღოთ, რომ აი ამ ინფორმაციამ იმუშაოს, აი ამ პროგრამამ ტაროს რამდენადაც ტაროს ახასიათებს ეს ადამიანის რაღაც ცხოვრების შეცვლა. გესმით, თავისებურად და ღმერთმა ქნას, რომ მივიღოთ კარგი ინფორმაცია თქვენთვის მთელი კვირის პროგნოზი. მთელი კვირის პირადი საკითხები, პირადი საკითხები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის და პირდაპირ თქვენს სიტუაციასთან რეზონირდეს, რომ მე რეიტყვით, რომ ვაიმე, ეს ჩემზია, მე მგონი გაგიკვირდეთ. აბა ვნახოთ, ნახოთ, ცოტა არ იყოს ვღელავ, იმიტომ რომ გარკვეულწილად ადამიანების ცხოვრებაზე ხება ეს გაშლა, ზოგადად ტაროსთან მუშაობა, ამდენთაც მას შეუძლია ცხოვრების პროგრამირება, ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება და მე მინდა, რომ ვისურვებდი, რომ ეს ინფორმაციები იყოს კარგი, პოზიტიური თქვენთან მიმართებაში. ამდენთაც ეხლა დარწმუნებული ვარ, ბევრი ადამიანი მისმენს და თანდათანობით კიდევ უფრო მეტი ადამიანი ნახავს. ამდენთაც ჩემი არხი უკვე თითქმის 4000 გამომწერს ითვლის უკვე. კარგით, ნახოთ აბა როგორი იქნება კვირა დღე თქვენთვის. აბა ნახოთ როგორი იქნება ზოგადად კვირა დღე თქვენთვის. აი ნახეთ როგორი იქნება თქვენთვის კვირა დღე. ჰარმონიული ურთიერთობა, როგორც სულიერ დონეზე, ასევე ფიზიკურ დონეზე. თქვენი გრძნობები ცასდება, თქვენი სიყვარული. როგორ განვითარდება, აბა ვნახოთ, მთელი კვირის განმავლობაში, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, რა სიტუაციები მოიჩქარეს თქვენკენ აი ამ პირად საკითხებთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ როგორი საკითხები, როგორი თემა. რაღაცა დიალოგი გელოდებათ, საუბარი გელოდებათ. რატომ ეჭვიანოთ, ჩემო კარგო, რატომ ეჭვიანოთ? აბა შევეკითხოთ, რამდენად აქვს საფუძველი თქვენს ეჭვიანობას. თქვენ გიყვართ, ძალიან გიყვართ თქვენი პარტნიორი და ეს ეჭვიანობაც აქედან არის. აბა რამდენად არის პერსპექტივაში, რომ თქვა მას ყავდეს მართლაც ვიღაც? იცით, არის თვითონ ქალბატონი ვიღაც, ვინც ეტორღიალება ამ თქვენს პარტნიორს. აი სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით, ეტორღიალება.
და უნდა რომ გადაიყვანოს თავის ჯგუაზე. ვნახოთ, აბა თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა მაინტერესებს მე, როგორ ხედავს აი ამ კვირის გადასახედიდან ოშო ცენტარო თქვენი ურთიერთობის თქვენ საკეთილ დღეოთ განვითარებას. აბა აი ნახეთ თქვენი ურთიერთობის თქვენი ინტერესებით განვითარება. აი ჩემო კარგო, თქვენ ხართ ეს თქვენკენ არის მფარველი ანგელოზები, მთელი სრულიად სამყარო თქვენ ჩანხართ ნაყოფელი ამ ურთიერთობაში და ბედნიერი. ხო, ეს რაც შეეხება პირად საკითხებს, ეს არის მთელი კვირის პროგნოზი. შეგიძლიათ აი ეს დასკრინოთ, ესეც საკმარისია იმისათვის. ეს არის იღლიანი არკანების კომბინაცია, რაც ამოვიდა აი ამ მთელი კვირის პროგნოზთან დაკავშირებით. იღლიანი არკანების კომბინაცია, თქვენი პირადი ცხოვრება მთელი კვირის განმავლობაში. აქ ჩანს თქვენი კმაყოფილება, თქვენი გრძნობები, ურთიერთგაგება და ბედნიერება. აი ასეთი იქნება მთელი კვირა მთელ თქვენს ცხოვრებაში. შემდეგ გადავიდეთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. მე კმაყოფილი ვარ პირადი საკითხების თაობაზე, რა ინფორმაციაც ამოვიდა. აბა ვნახოთ კარიერასთან დაკავშირებით რა იქნება. რამდენთან დღეს არის სამუშაო კვირის პირველი დღე, ორშაბათი დღე და დღევანდელ დღეზე ბევრი რამეა დამოკიდებული. შეიძლება ითქვას ორშაბათ დღეზე არის აგებული მთელი კვირა. ნახოთ აბა როგორია ორშაბათი დღე თქვენთვის, როგორი იქნება უბრალოდ წინთელი დღეა. ნახოთ კარიერა, ფინანსები, თქვენი საქმიანობა, ბიზნესი, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. როგორ ხედავს ოშო ზენტარო აი ამ კვირის გადასახედიდან თქვენს კარიერას, ბიზნესს, ფინანსებს? თქვენ ჩემო კარგო, გაქვთ რაღაც უკვე დასახული მიზნები, დასახული გეგმები და იცით რა არის აი ამ იმისათვის, რომ აი ეს მიზნები და ეს დასახული გეგმები წარმატებულად წარიმართოს, თქვენ გაქვთ უკვე ამისი გამოცდილება. თან ამის პარალელურად რაღაც ახალიც იწყება თქვენს ცხოვრებაში. ახალი ხედვა, ახალი რაღაც სიახლეები და რასთანაც თქვენ გაქვთ სამყაროს თანადგომა. და იცით რა არის აი ეს საქმე, ხო, აი ეს საქმე რაღაც, აი ახალი საქმე, რომელსაც თქვენ იწყებთ, დიდ ბედნიერებას მოგიტანთ, დიდ სულიერ ბედნიერებას. აქ უკვე საუბარი აღარ არის ფინანსებზე, რამდენადაც ამ ფინანსების შემოსავალს აღემატება თქვენი სულიერი კმაყოფილება. ხომ გესმით? რაღაცა შემოქმედებასთან არის დაკავშირებული, რაღაცა კრეატიულობასთან არის დაკავშირებული, რაღაც ახალ საქმესთან. ნახოთ აბა როგორი განვითარება ექნება ამ საქმიანობას. აი ნახეთ, მთელ ენერგიას დებთ აი ამ საქმეში და აი ამ ბედნიერების ენერგიაში ხართ, შეიძლება ითქვას გახვეული. დიდ ბედნიერებას ნახავთ თქვენ ამ საქმეში, მართლაც წარმატებული იქნება აი ეს საქმე და აი ამ საქმის როგორ ფესვები ჩანასახი ჩანს უკვე აი ამ კვირას გამოჩნდება. ხომ გესმით? აი ამ კვირას, მთელი კვირის განმავლობაში გამოჩნდება უკვე აი ამის ნიადაგი, შემზადდება აი ამ კვირას. ეს რაც შეეხება კარიერას, ფინანსებს. აბა ვნახოთ ახლა, შემდეგ გადავიდეთ ჯანმრთელობაზე. ტრადიციულად ეს კვირა, ამ კვირაში რა გაირკვევა? აბა ვნახოთ ჯანმრთელობის მიმართულებით რა გაირკვევა თქვენთან მიმართებაში. ჯანმრთელობა, დაწყებული მკურნალობა, რა შედეგს გამოიღებს? ეს არის მათთვის, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა. რა შედეგს გამოიღებს მკურნალობა? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ზენტარო თქვენს ჯანმრთელობას? ნახოთ აბა. თქვენს ჯანმრთელობას, რატომ ნერვიულობთ?
ძალიან ნერვიულობთ თქვენს ჯანმრთელობაზე, რა იქნება, როგორ იქნება. თქვენ იცით, რომ ნერვიულობით კიდევ უფრო მძიმდება ნებისმიერი დაავადება? აი მაგალითად კონკრეტული კოვიდით დაავადებულებს კურნალობენ გარკვეულწილად პოზიტივით, იცოდით? ხო, პოზიტივით. პაციენტებს უქმნიან ისეთ ძალიან პოზიტიურ ატმოსფეროს, რამდენადაც პოზიტივში, იცით, აი პოზიტიური ნეგატივი, პოზიტიური ენერგიები, პოზიტიური ენერგიები. იმდენად დადებითად მოქმედებენ ენერგეტიკულ არხებზე, რომ შემდეგ ენერგეტიკული არხები იწყებენ აი ძალიან მხიარულად, ძალიან ძალიან პოზიტიურად ტრიალს, ჰარმონიულად ტრიალს გესმით, რომ მარცხნიდან მარჯვნივ, მარცხნიდან მარჯვნივ. რამდენადაც აი ესია ჯანმრთელი ენერგეტიკული არხი, მუშაობს მარცხნიდან მარჯვნივ მზის მიმართულებით. უფრო კარგად შემოაქვს კოსმოსიდან ენერგია და ხდება უფრო ჯანმრთელი, რომ თქვა, ვიტალიზირება, გარდაქმნა კოსმეური ენერგიის, გარდაქმნა იმ ენერგიებად, რომელიც არის საჭირო ჩვენთვის, რომ ჩვენ ავითვისოთ. მოგესმით? აი ასეთი პოზიტივის დროს, ამიტომ არის საჭირო, რომ შევინარჩუნოთ პოზიტიური განწყობა. პოზიტივის დროს ენერგეტიკული არხები მუშაობენ ჰარმონიულად. იმისათვის, რომ ჩვენ კარგად დავამყაროთ სამყაროს ან ურთიერთობა, უნდა შევინარჩუნოთ მეტი პოზიტივი, მეტი სიკეთე, მეტი სიყვარული. რამდენადაც აი ამ სიყვარულზე, ამ პოზიტივზე არის აგებული ჩვენი ენერგეტიკული არხების ნორმალური მუშაობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა რამდენადაც თქვენი საგანგაშო აი ესეთი ემოციები გამოჩნდა ჯანმრთელობასთან მიმართებაში, მე იმიტომ მოვაყოლე ამდენი რამე, რომ თუ შეიძლება აი ეს აკონტროლეთ ეს თქვენი ემოციები და შეიცვალეთ ეს განწყობა ძალიან მეტი პოზიტივისკენ. ორი თითი მოკიდეთ თქვენს ლოყებს აი ქვემოდან და აწიეთ მაღლა. ეცადეთ, რომ გაიღიმეთ, შემოკარგოთ და სარკეში ჩაიხედეთ თან. გაიღიმეთ აი ყრიმალებთან, აი ამ ლოყებს მოკიდეთ ხელი და აწიეთ მაღლა. და თვითონ გაგეღიმებათ. აი ესეთი გაღიმებულები იყავით, თუ გინდათ რომ ნებისმიერი დაავადება დაძლიოთ. ამ იცით რა არის, ამ შინაგან შფოთვარებასთან ერთად თავსაც მარტოდ გრძნობთ და მინდა გითხრათ ამ ყველაფერს მოყვება და გამოჯანმრთელება. ტყუილია ეს თქვენი ნერვიულობა, ჩემო კარგო, ტყუილია თქვენი ნერვიულობა. თქვენ მაინც გამოჯანმრთელდებით. ამიტომ შეინარჩუნეთ პოზიტივი და ეს რა ქვია, თქვენი მკურნალობა, რაც არის დანიშნული, ხო, ყველაფერი გამოიღებს ისეთ შედეგს, რომელიც თქვენ გინდათ. აი ისევ ამოდის თქვენი რაღაც ესეთი ნეგატიური და გაითვალისწინეთ, ხო? გაითვალისწინეთ, ჩემო კარგო, გააცნობიერეთ ეს თქვენი მდგომარეობა, შეიცანით თავი თქვენი და უკუაგდეთ აი ეს თქვენი ნეგატიური აზრები, რამდენადაც თქვენ უფრო ადრე გამოჯანმრთელდებით. გესმით? აი ამ ნეგატიური განწყობით თქვენ მხოლოდ აფერხებთ. თქვენ მხოლოდ აფერხებთ ამ თქვენის გამოჯანმრთელებას. აი ნახეთ თქვენი გამოჯანმრთელება. აი შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს როგორც პროგრამა თქვენ ცხოვრებაში ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ხოლო შეინარჩუნეთ პოზიტივი, რომ სამყაროდან წამოვიდეს ენერგია, უნივერსალური ენერგია შემოვიდეს თქვენს ორგანიზმში, რომელიც გააწმინდავს მთლიანად თქვენს ორგანიზმს, თქვენს ენერგეტიკულ არხებს ნეგატივისგან. ავადმყოფობა კი ნეგატივია. ავადმყოფობა არის ნეგატივი. შემდეგ გადავიდეთ თქვენს ურთიერთობას სოციუმთან. როგორი იქნება? მთელი კვირის განმავლობაში ხალხთან ურთიერთობა, ურთიერთგაგება. ნახოთ აბა როგორი იქნება, როგორ ხედავს ოშო ცენტარო ურთიერთგაგებას, თქვენს ურთიერთგაგებას ხალხთან, თანამშრომლებთან, მეწყვილეებთან. ნახოთ აბა პარტნიორებთან როგორი იქნება მთელი კვირა, ზოგადად,
ზოგადად როგორი იქნება თქვენი ურთიერთგაგება საზოგადოებასთან, სოციუმთან და პირიქით როგორ დაგიდგებიან ადამიანები თქვენ. Ეს თქვენ რაღაც გაღიზიანებული ხართ ორშაბათი დღე. ზოგადად საერთოდ კვირის დასაწყისია და საერთოდ მძიმე დღეა, იმიტომ რომ დასვენების მერე ყველას გვიჭირს რაღაცა მუშაობის დაწყება. ცოტა გაღიზიანებული ხართ, ეს გაკვება კვირა, ოსა ორშაბათ სამშაბათს, ხოლო შემდეგ უკვე ოთხშაბათს მშვენივრად გრძნობთ თავს, მხნედ ენერგიულად, აი ძალიან კარგი კვირა, ძალიან კარგი. ოთხშაბათიდან განსაკუთრებით აი ბედნიერება რაღაცა თქვენსკენ არის მთელი თქვენი საქმე, თქვენი ინტერესებით მუშაობს. მოგესმით? აი ნახეთ, ცვლილებების დროა თქვენ ცხოვრებაში და ეს ცვლილებები არის პოზიტიური. მოგესმით? პოზიტიური. ბედის ბორბალი, რომ იყვნენ თქვენს ინტერესებზე ტრიალებს. შეგიძლიათ მიენდოთ ცხოვრებას. შეგიძლიათ აბსოლუტურად მიენდოთ. იმიტომ რომ აი ამ კვირაში, იცით, ყველაფერი კარგი მოდის თქვენგან. აი ნახეთ, ყველაფერი კარგი. თქვენ იგრძნობთ კმაყოფილებას. შეიძლება ითქვას, ვინც იყვნენ თქვენი მოშურნეები კი არა და მოწინააღმდეგეები, ხო? აი ისინიც კი დათმობაზე მიდიან თქვენთან მიმართებაში. დათმობაზე. ასე რომ მთელი კვირა თქვენთან მიმართებაში იქნება ძალიან ჰარმონიული. მოწინააღმდეგეებიც კი ძალიან ჰარმონიულად დადგებიან თქვენთან მიმართებაში. აი ამასთან დაკავშირებით შემიძლია ესეთი კომბინაცია შემოგთავაზოთ. აი დასაწყისი, რაღაც ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, ბედნიერება, ბედის ბორბალი, სათქმელოთ ტრიალებს შემოკაკო, შეგვიძლია შუაში დავაყენოთ ეს. აი ესე. დასკრინეთ, რომ ამ ინფორმაციამ იმუშავოს თავის ჭკუაზე. შეგახსენებთ, რომ ტაროს შეუძლია ეს ადამიანის ცხოვრების გადაპროგრამება. მაგრამ ხომ გეუბნებით, თქვენი დახმარების გარეშე მაინც ცოტა ძნელია, ხო? ამიტომ შეინარჩუნეთ მეტი პოზიტივი. გაიღიმეთ. სარკესთან დადექით და იმუშავეთ გაღიმების გამომუშავებაზე. პირველად შეიძლება ხელოვნურად გაიღიმოთ, მაგრამ მერე იმდენად მოგეწონებათ ეს გაღიმება, იმდენად კარგი ემოციები წამოვა თქვენკენ, რომ თქვენ თვითონ უკვე მოგეწონებათ და ხშირად გაიღიმებით ხოლმე. ღიმილი მართავს ცხოვრებას პრინციპში, ხო? ადამიანებს ჭირდებათ ღიმილი და პოზიტივი, ჩემოკარგებო. პოზიტივი. პოზიტივით ბევრ ამას მიაღწევთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ოშო ძენ ტაროს გაშლა და ასეთი ინფორმაციები მოგვაწოდა. მე კმაყოფილი ვარ. შეიძლება ითქვას, შვებით ამოვისუნთქე, იმიტომ რომ პირად საკითხებშიც, კარიერაშიც, ჯანმრთელობის მიმართულებითაც და ჯანმრთელობის დროს ყურადღება მიაქციეთ თქვენს ეხლანდელ ნეგატიურ განწყობილებას, რომ მოიშოროთ ეს ნეგატივი და გაწმინდოთ და გაუშვათ წარსულში და შეინარჩუნეთ პოზიტივი. თუ გინდათ, რომ ყველანაირი დაავადებაზე გაიმარჯვოთ. მეტი პოზიტივი, მეტი პოზიტივი, მეტი პოზიტივი. რამდენადაც მეტი პოზიტივის სიყვარულის, გესმით, სიყვარულის ფონზე იმუნიტეტი ბევრად ძლიერდება. ბევრად ორგანიზმის დამცავ უნარიანობა ბევრად უფრო ძლიერდება. შეიძლება 10-ჯერ. 10-ჯერ ძლიერდება. 10-ჯერ უფრო გაძლიერდეს, გესმით? აი ეს ბიოველი უფრო ფართოვდება და რაც უფრო დიდია მოცულობაში ბიოველი, ხო? უფრო ნაკლებად აღწევს ჩვენში ნეგატიური ენერგიები. უფრო ჯანმრთელი ხდება ეს ჩვენი ბიოველი, ხო იცით? ალბათ გეცოდინებათ როგორი ფორმისაც, როგორც კოსმონავტის სკაფანდრა. და აი ამ კოსმონავტის სკაფანდრაში, რომელიც აი ესე გავს ბიოველი, კოსმონავტის სკაფანდრას ვართ მოთავსებული ჩვენ. მოგესმით? აი ეს ბიოველი უნდა იყოს ჯანმრთელი, ერთიანი, რომ არ იყოს აი ესეთი რაღაც
დანაწევრებული, რასაც იწვევს აი ეს ნეგატიური შეგრძნებები, ნერვიულობა, აგრესიულობა არღვევს ამ ბიოველის აი ამ შემადგენლობას. Ну, ამაზე ცალკე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან გრძელი თემა. Хо, а ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი, ჩვენი დღევანდელი კვირის პროგნოზი და შევეხეთ პირად საკითხებს, ჯანმრთელობას, სოციუმთან ურთიერთობას, კარიერას, ფინანსებს. იმედია, კმაყოფილი ხართ, მე მაგათად კმაყოფილი ვარ. მადლიერება გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ, დაწკაპებით. ეს მადლიერება არის აუცილებელი პირად პირველ რიგში თქვენთვის, ვინაიდან თქვენ მიიღეთ ინფორმაცია ტაროდან, ძალიან კარგი ინფორმაცია მინდა გითხრათ. და აი ამ ინფორმაციის სანაცვლოდ მადლიერების გამოხატვა აუცილებელია, როგორც ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. მადლობთ, რომ მისმინეთ. მადლობთ, რომ მიყურეთ. იმედია, რომ ეს პროგნოზი ასრულდება თქვენთან მიმართებაში და კმაყოფილი იქნებით მთელი კვირის განმავლობაში. შეგახსენებთ, ეს იყო ზოგადი გაშლა და ღმერთმა ქნას, რომ ყველაზე ახდეს ეს ინფორმაცია. რა შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, უშუალოდ თქვენთვის, თქვენი შეკითხების საფუძველზე გაიშლება ტარო და ეს ბევრად უფრო ზუსტი იქნება თქვენთან მიმართებაში. ზუსტი ინფორმაცია თქვენ გადმოგეცემათ ინდივიდუალურად იღბლიანი არგანების კომბინაცია, რომელიც იმუშავებს პირადად თქვენზე. შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის პირადად თქვენთვის გავშალოთ ტარო იღბლიანი არგანების კომბინაციებთან ერთად. ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი კვირის პირველი დღის ესეთი სამუშაო, დილი სამუშაო ჩაგიტარეთ, პროგნოზი მოგაწოდეთ მთელი კვირის და მინდა დაგემშვიდობოთ კეთილი სურვილებით, გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებას პირად ცხოვრებაში, ორ მხრივ სიყვარულს და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.